Patonu oficerebu, patonu serjantebu, kapralebu da rigitebu, surpaso samukhalakopirebu. Chemo tanamebzolebu. 2013 წელი ჩვენ ერთად გავიარეთ. Ქონდა ამ წელიწადს სიხარული მიღებული წარმატებებისაგან და ამავდროულად ტკივილი მიღებული დანაკარგისაგან. Და სწორედ იმისთვის, ისთვისაც თავი დადეს ჩვენმა თანამებრძოლებმა, ჩვენ უნდა შევკრათ ჩვენი რიგები და გავაგრძელოთ სვლა გამარჯვებებისაკენ. 2013 წელს ჩვენ დაუთმეთ სტრუქტურირებას, რეორგანიზებას. 2014 წელი იქნება ის წელი, სადაც უნდა დავდოთ პირველი შედეგები. Რა შეიძლება ითქვას 2014 წელს? Ეს იქნება შრომით, ჩაფით სავსე პერიოდი, ეს იქნება ძალიან დახუნძული ღონისძიებებით პერიოდი. Გაფართოვდება საერთაშორისო ურთიერთობები, გაფართოვდება პარტნიორთან ერთად ერთობლივი წურთნები, გამოცდილების გაზიარება. Ამავე დროს, არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ დაუშვებთ სოციალური პირობების გაუმჯობესების თამასას. Რა ვინაიდან მებრძოლს უნდა ქონდეს ყველა პირობა შექმნილი, რათა მან შეასრულოს თავისი ამოცანა. 2014 წელს გისურვებთ ყველას გამარჯვებას, წინსვლას და ერთად სამშობლოს სამსახურს.